მე ვარ გიორგი მამისტოლოვი, ეს არის ნიკა ოგანესიანი, სომეხა და ებრაელა. დღეს უნდა ვითამაშოთ სიცილის ჩალენჯი, ანუ ვინც უფრო დიდი ხანი არ გაეცინება. დავიწყოთ. 3 2 1 დაიწყოთ. დავიწყოთ. არა. დავაი, მოსეთ. ჩვენი სახე არ უნდა დაინახოს, მოიც. ჯვაი. მიყურე. მე გამეცი რა, ეხა მეორე დავაი. ეს სახე გავსწრები. ხოდ ეკლას, ხოდ. მოიც. მოიც სამი, ორი, ერთი. ერთი. დაუსკიდუბადებს დები. დავაი. ეხა გასწრებ. ხედავთ რამდენი ხანი არ გვიცინა. პირველი მე გამეცინა. აი ეს დავდოთ ხო ვсё რა? არა, მაგარი მას მიშე ხედავს ამას. მიშა. კაი, всё, ხო? აბა რა გულმდა ხო ეს? არა, არ გავაგე.